მოგესალმებით ყველას, ვინც გიყურებთ ბედნიერ და სასიამოვნო დღეს გისურვებთ. ჩვენთან არის საოცარი სიჩუმე სახლში, აი ბუზის გაფრენის ხმა ისმისო რომ იტყვიან, აი ისე 10 საათია და ზურას, ეველინას და მოლის სამივე სძინავთ. დედა რა თქმა უნდა ადრიანად ადგა, ევე სუპი გაუკეთე, საუზმე მოამზადე. ბანანი მქონდა ერთი ცალი, ძალიან დამწიფებული და ბანანის ოლადები გავაკეთე უცებ და მეც მოუწესრიგდი. ეხა ველოდები როდის გაიღვიძებენ. მინდა ბაზარში გავიდე, მაგრამ ევემ რო გაიღვიძოს მაგ დროს და ზურას ეძინოს, არ მინდა რომ მერე ზურამ გაიღვიძოს ევეს გამო და სიმარესე ვიცდი ჩემთვის. ეველინას კი მოუმზადე ინდაურის სუპი, მაგრამ ჩვენ რა შევჭამთ სადილზე, ეს ჯერ არ მომიფიქრებია და ყოველ დღე იმის ფიქრი, რომ დღეს რა ვჭამოთ, დღეს რა ვჭამოთ, რა ვჭამოთ საერთოდ, ხოჯობია. როგორ ჯობია, რომ საერთოდ არ ვჭამოთ, ან რაღაც ისე ლაითად გადავიაროთ. მე თუ მკითხავ, კი და პომიდორის სალათა ჭაცთან ერთად საკმარისია, მაგრამ კაც ვერ დაანაყრე მარტო სალათი და ჭათი თამაშია საკმე. მოკლედ, მოვიფიქრებ ახლა რა გავაკეთო. დაველოდო ევეს და ზურას გაგვიძებას, თუ მე გავიდე ბაზარში. მოკლედ, არ ვიცი. ძალიან კარგი ამინდია, იმედი არ შეიცვლება. და დაგეგმილი არც არაფერი არა გვაქვს. ვუცდი ახლა ოჯახს უფროს როდის გაიღვიძეს და რას გვეტყვის. დღეს მუშაობს სხვათა შორის და აი დიდი შანსები არ გვექნება სადმე შორს წასვლის, რადგან სამსახურში უნდა იყოს თავის დროზე და ნახვთ, რაღაც გადავწყვიტე. გადავწყვიტე ბოლობოლ და გამოვედი. ცოტა-ცოტა რაღაცებს ვიყიდი. და მე ალბათ ზურაც გამოირბეს, კარტოფილი ხახვი ესეც ცოტა ბევრი რაც გვიწევს. ყიდვა ზურა. ზურა იყიდეს და მოიტანს და ძალიან მაგარი ამინდია, უღოთ ცოტა რაღაცნაირად სუსხივით არის. ეველინას ისევ ძინავს, ზურას ისევ ძინავს და ბაზარში არის ერთი ამბავი, ყვირილი აბრძანდით იყიდეთ. რა ბედნიერება, რომ სახლთან ახლოს არის და შორს არ გიწევს წასვლა. და შეგიძლიათ ვთქვათ, ბევრი რამე რო არატარო ერთ ორ გასვლაზე, რამოდენიმე ჯერ იყიდო, დაბრუნდა სახლში, მერე ისევ გახვიდე, იყიდო. მოკლედ ეს. ვიყიდე ახლა ცოტა-ცოტა რაღაცებს, რის წაღებასაც მე შევძლებ. წავედი, წამოვედი ბაზარში. ეხა დამჭა საყიდლად კარტოფილი, ხახვი, ნიორი და ბულგარული. ისა დანარჩენ ყველაფერი ვიყიდე აბსოლუტურად. აი მე მარწყვი იყიდებ, აი ისეთი, აი ისეთი მარწყვი, ისეთი მარწყვი. ნუ ჭკუიდან ლამის გადავედი რომ შევხედე წითელი, წითელი და აი ერთნაკს რომ ვერ უნახავ. სული კაცთან ყიდულობთ ხოლმე. და ვიყიდე მუშმალა, აი მე როგორ მიყვარს მუშმალა, ისე გამიხარდა. მუშმალა, ბუშმალა, ვინ როგორ ეძახის. ჩვენ მუშმალას ეძახით. და სავარაუდოდ მე ზურა გამოიქცევა. კარტოფილის და ხახვის საყიდლად. ნახოთ. მივიდე, ერთხელ ჩამობრუნდი, კიდე ეძინა. და ნახოთ, ახლა კიდე თუ ძინავს ისევ. მაგარი ძილი გამოაცხეს მამაშვილმა. ვიდრე დედამ შემოიარა ნახევარი ათენი. და სახში საქმეები მოილია. მოედი და ჩემი ცკრელა დამხვდა გაღვიძებული. თურმე მიძახდა დედიკო. უი, რა გაუკეთებია. ოლადები გაუკეთებია დედიკოს. მოიცა წინსაფარი გავიკეთოთ, ხო? გავიკეთოთ წინსაფარი. არ არის ცხელი და ეს ვინ არის, ვისეთამაშები?
ეს ვინ არის? ვის ეთამაშები? არ მეტყვი? თითაპარელი. არ გინდა წინსაფარი? არა. რატო? ისე შეჭა? მე რომ დაისვარო? შემოგევლე დედი, შემოცქრია. ლრძე? რძე არ გინდა დედი? რძეს დაკისხან ცოტას რომ მიაყალ, ოკეი? შევიცქრია ლა გოგო. ჩემი სიცოცხლე. მამა? მაჭმევ დედი? მე. ე, მაჭამე რა აქვს ხო? ერთი ცალი. რა? ხო, დე. შე ღორმუცელა ხომ არ ახარ? ნახეთ პარიცის. მომე რა დედი, ხონდა მიწილადო ცოტა, თუ გინდა მე თუ აბა ბაბა საჭამე ცოტა. თვალი გაუშტერდ. ჩამოფრინდი. დედი, აჭამე აბა მამას მიეც. ერთი ცალი. ია, ეს არა. მეორე დედას არა, დედას არა ჭმევ. დაისვარე, არა უშავს. ხო გითხარი რომ მოგწევ ჩანგალს ხო და? ჩანგალი არ მინდა. მადლობა დედა. წეღან კატეგორიულ უარზეი. ნო, ესე იძახო. მაჭამე რა ერთი ცალი კიდე. ერთი ცალი კიდე გთხო. მე ხო მოგიტანე, მე გიყიდე მარწყვი. არ ჩამოიწუწა. მოდი რა, მომეც, ერთი ცალი. აი შეჭამე ესეთ ჩემი შენაძენი ბაზარში ზურაწავა ეხა ხავს კარტოფილს და ნიორს მოიტანს და ცოტა ბულგარულს დავაპარებ კიდე. კინძი, ცერეცო, პომიდორი, დღეს პომიდორი ვიყიდე 75 ცენტად. ძალიან გამიხარდა მარწყვი, მუშმალა, კიტრი, ბროკოლო, კვერცხი. ბანანი და აქ მაქვს სხვადასხვანაირი ვაშლი და მსხალი ასევე და ეს ყველაფერი იყო დაახლოებით 20 ევროს ბედნიერება. ყველაზე ძვირი გამოვიდა მუშმალა და მარწყვი ერთი სიტყვით. დანარჩენი უფრო ისეთ ცოტა იაფში იყო, ვიდრე მუშმალა და მარწყვი. ნუ ხილი ახა თან ეხა რაც შემოდის, მით უმეტეს სულ თავიდან ძვირი ღირს და წავ ეხა ზურა იყიდის. კარტოფილს ხავს როგორც თქვი და მე სავარაუდოდ გავალთ ხორცის მაღაზიაში. გამოვედით გარეთ. დაგემატეთ. მავიკო ხიზლდება. და დედიკოსაც მომდა ყავა. ზურას ფრედო ესპრესო, დედას ფილტრის ყავა. ფრანგულს ეძახიან აქ. ეველინას. ეველინას არაფერი არა. მივდივართ ახლა ხორცის მაღაზიაში. და თან გავისეირნე, წამეს წავიდეთ. რა თქვა? ელენი. თავს უნდა დავესხათ ისევ მართვის მოწმობის სკოლას. თუ არ მიაკითხებ შეიძლება? ხო. მოვიდოთ ბოლოს. ხო, ესე იცი, შეწუხება ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი ყავს ხოლმე. და ნაიმე ისეთ სურნელი აქვს, ზურას ძალიან მოეწონა ეს ყავა. ეყავა. ერთხელ მოხდათი მე არასდროს არ მეყიდი აქ. აი არა მომა, რა გეთა ორივე თუ თუ გასწრებ. არა, ფოთი და რაღაცა მომეცი და ალბათ ორი და რაღაცა. ევრო 90 ღირს? ევრო 90 ხო მე მგონი. რა არის დე, დაგივარ და რაიმე? ეტოკი. მომა. ეტოკი ვარ და დე? დაგივარ და ვი? არა უშავს დე. კარგი, არა უშავს პატრა. თვითონ კაფის რეკლამა იყო ესე მაგნიტივით მაცვარზე მისაკრავი და ო ესენი რებია. რაღაც სიახლეებია. არც თრეებია. აა ეხა გავშენებ და ვიყიდეთ ხორცს. იასას. მოვედით ხორცის მაღაზიიდან და რაოდენ გასაკვირც არ უნდა იყოს, მხოლოდ და მხოლოდ ქათმის ხორცი მოვიტანეთ, ბარკლები, მამალი, პატარა მამალი. ა ინდაურის ფილე მოიტანეთ კიდე და ქათმის ფილეს ფარში და ღორის ხორცის ყიდვა არ გვინდოდა. საქონლის ხორცის ყიდვა გვინდოდა კიდე და იმდენად ბევრი ხალხი იყო რიგში.
იმდენად ბევრი ხალხი იყო, აი აზრი არ ქონდა დაცდას და იქნებ გავიდეთ შემდეგ სხვა დროს და მოვიტანოთ საქონლის ხორცი. თორე საქონლის ხორცის გარეშე ყოფნა წარმოუდგენელია. მე ესეთი ბალკლები არის. ამებს არ გავხსნი, ერთი ფარშია და ერთი არის ინდაურის ფილე. ეხა ვფიქრობ ვარიასგან. ცოტა მოზრდილი არის. სუპი გავაკეთო, თუმ ნახევარი სუპი გავაკეთო და ნახევარი შევწვა კარგად მიორში და პილპილში შეკმაზო. სხვა შეიძლება ჩანიშნული მქონდა ბლოკნოტში, თუ როდი შეიძლება ზურამ ბოლოს ხორცი. ეს იყო 22 თებერვალი. ნუ მქონდა ნაყიდი ინდაურის ფილე, საქონლის ხორცი, სხვადასხვა ნაჭრები, ქათმის ხორცი, სხვადასხვა ნაჭრები, ღორის ხორცი, სტეიკი, ქაც ფარში და ასე შემდეგ და დღეს არის 26 აპრილი, ანუ 22 თებერვლიდან 26 აპრილამდე აი ამ სამას არის დროის მანძილი გავიდა, უზარმაზარი დრო გავიდა, ესე ვთქვათ. ჩვენ სამ ადამიანს თავისუფლად გვეყო დაახლოებით 50 ევრო, რაც არის 48 ევრო თუ 57 ევრო, თუ არ ვცდები და ზურას რომ ვეუბნებოდი, მეთქი გითხრა, როდის ვიყიდეთ ბოლოს ხორცი, მეთქი არ იცოდა თუ ჩანიშნული მქონდა სპეციალურად, ესე ჩავინიშნე რომ ცოდნოდა რამდენი ხანი, მაგრამ ზოგადად სულ ვყიდულობ დაახლოებით 50 ევროს, 45-50 ევროს ხორცს. და აღმოჩნდა, რომ ორი თვე, მაგრამ თავისუფლად. ხოდე? ეველინა. ეხლა მოვიფიქრებ, რა გავაკეთოთ ან დავაფასოებ. მოვა თუხთუხე საჭმელი, ზურა წავიდა სამსახურში, ეველინამაც მიირთვა. მე რაღაც ხილზე შევჯერდი დღეს. საერთოდ არ მინდოდა შენი სადილი იმდენად გემრიელი იყო, მარწყვით და მუშმალად ესე ხილზე გადავიარე და რო არ გავჩერებულიყავ, მე მგონი ყველა შევჯამდი ერთიანად ძალიან მიყვარს ხილი, აი უზომოდ მიყვარს და არ აქვს მნიშვნელობა რა ხილი, აი ყველანაირი ხილი მიყვარს და ეველინა მგავს მე, აი გიჟდება ხილზე, ძალიან უყვარს ევესაც, ესე რომ დავჭდებით ხოლმე ერთად, რომ დავჭრი ვაშლი, მსხალი, პორტოყალი, ბანანი, კივი ერთად შეგვიძლია უზომოდ ვჭამოთ და მე სხვათა შორის ხილი თუ მაქვს სადილი საერთოდ აღარ მინდა და საჭმელი და ანუ გადასარევე ხილთაც არაჩვეულებრივად ვნაყდები განსაკუთრებით აი ეხლა სეზონი რომ მოდის ატამი ვაშლატამა ნესვი საზამთრო ხო საერთოდ სხვათა შორის ზურამ წინა კვირაში მოიტანა კრეტადან ჩამოტანილი ნესვი იყო აი უგემრიელესი, ძალიან გემრიელი, მართლა არ მეგონა ამ პერიოდში თუ ეს გემრიელი ნესვი იქნებოდა, მაგრამ კრეტაზე რაც არის მოყვანილი და აქეთ რომ ჩამოაგვთ, აი არის რაღაც საოცრება. ეველიკუნა უკვე საწოლშია და დედიკო ცოტა სამზარეულოს მიხედავს და მე არ ვიცი, რაღაცას გავაფუჭებ მეც. ან დავისვენებ, ან რაიმე წავიკითხავ, ნახოთ. სახში სიწმარე და სიჩუმია ეხა. იმდენად დაღლილი იყო, ხო? მე მგონი უკვე დაიძინა, მე მგონი. როდესაც გაიგუდებს ჩვენი გოგო, ისე მიირთმევს, რა თქმა უნდა, და წავიყვანთ მოლის სასეინო და თან თუ არ შემეზარა გავივლით ვეტექიმთან, მინდა რომ მოლის ჭის წამალი შევუძინოთ და ესეთი ამბებია. დავალ ახლა ვინებივრებ, ვიდრე ევეს ძინავს და მოლიქეთ წყალსვამ და რამხელაზე ისვის ხვა, თხლუპ. აი, ახლა უცებ წამომიარა ესე და გადავწყვეტ და გავაკეთო პეროგი. ერთგვარი კლასიკური პეროგია, მაგრამ დედაჩემი აკეთებს წლებია. აი, ბეზეიანი პეროგი არის. უგემრიელესი, დედაჩემი იტყოდა ხოლმე, აი, ჩემი სტუდენტობის დროინდელია. და მეც ესე გადმომილოცა რეცეპტი და გადავწყვიტე ახლა გავაკეთო და ზურა გავახარო საღამოს რომ მოვა და ხვდება ესეთი გემრიელობა პეროგი აღწერაში
ეხა რო არ ჩამოვთვალო თუ რა ინგრედიენტები გჭირდება ამ ჩვენი უგემრიელესი პეროგისთვის. აღწერაში ჩამოვწერ ესე თანმიმდევრობით და თუ როგორ ვაკეთებთ მთელ პროცესს და ამბებს და დღეს მინდა ექსპერიმენტივით გავაკეთო, დაუმატო ცოტა ხაჭო. ცუდი არ იქნება პირიქით. გააგემრიელებს, ესე ვფიქრობ. მე ხაჭო ძალიან მიყვარს, აი ყველაფერი მიყვარს. თუ ხაჭო სადმე არის, ყველაფერს ჭამაფსანი თუ რა, სხვა შეიძლება ზევინასაც ძალიან უყვარს ხაჭო და ეხა გავაკეთებ ჩვენს პეროგს. ესეც ჩვენი პეროგის ცომი მზად არის. შიგნით ვუყავი ქიშმიში და კრემბერი. ეხა შევდებ ღუმელში, გამოვაცხობ და ვიდრე გამოცხვება, მე გავხეხავ ვაშლს და ბეზეს გავაკეთებ. ესეც ჩვენი გახეხილი ვაშლი და ბეზე, მიუხედავად იმისა, რომ ვაშლს ცოტაოდენ ლიმონის წვენი მოვასხე ზემოდან, რომ არ გაშავებულიყო, მაინც შეეპარა ფერი, მაგრამ არა უშავს. ეხა გამოვიღებ ცოტა ხანში პეროგს, ზემოდან ჯერ მოვათავსებ გახეხილ ვაშლს, შემდეგ ბეზეს და შევაბრუნებ ისევ ღუმელში, ვიდრე ეს ჩვენი ბეზე ოქროსფერი არ გახდება. ესეც ჩვენი პეროგი მზად არის და ესეც ხელი როგორც კი გამოვიღე, ზემოდან ვათავსებ გახეხილ ვაშლს და ვაშლზე უკვე ბეზეს. წავიდა ღუმელში, ვიდრე ბეზე არ იქნება ოქროსფერი. აი ესეც უკვე ჩვენი მზა ბეზეიანი პეროგი, საოცარი სურნელი დგას სახლში მინდა გითხრათ. და როდესაც კარგად გაგრილდება, როდესაც მომზადებიდან გავა 1-4-5 საათი და უკვე კარგად შეციებული არის, უჩნდება აი ესეთი ჩანს თუ არა, არ ვიცი, მე მგონი ჩანს კი. ესეთი დაცვარული ხდება. წვეთები უჩნდება, ეს ბეზეში ხო ცოტა შაქარი არის და აი ამის გამო ესეთი ულამაზესი წვეთები უჩნდება და ესეთი კარგი შესახედია. თან ძალიან გემრიელი საჭმელიც ასევე. ეხა გავჭრი და განახებთ როგორია. მოლი ვიღაცას ეჩხუბება როგორც ყოველთვის. აი ესე გამოიყურება გაჭრილი. არის უგემრიელესი. და მინდა გითხრათ, ხომ თქვი არა რომ ხაჭო დავამატე პირველად თქო და აშკარად გავლენა მოახდინა ხაჭომ და პეროგს აქვს სტრუქტურა შეცვლილი, რადგან როდესაც ვაკეთებ ხაჭოს გარეშე, სხვანაირია, უფრო ამოფუებულია და ანუ სხვანაირი ფაქტურა აქვს თვითონ პეროგს. ამიტომ გემო მომწონს თვითონ ხაჭოსი, როდესაც ხაჭო არის რომელიმე ტკბილეულში ვგიჟდები და ჩემთვის ეს ეხა დიდ როლს არ თამაშობს, ნამდვილად რომ ამას სტრუქტურა აქვს ცოტა შეცვლილი. მოამზადეთ ხაჭოს გარეშე, იქნება უფუმფულესი, ესეც ძალიან ფუმფულა, მაგრამ ცოტა ის თითქოს დამძიმებული ვითაა ოდნავ, მაგრამ გემო აქვს საოცარი ხაჭოს ხარჯზე. მამიკოს გაუხარდება ესე ტკბილეულობა რომ დახვდება. ევედი კუნა გაიგვიძა ეძინა კარგად გემრიელას და ჭამა საჭმელი და აგერ არის ევედი კუნა, ხა მოლიც აგერ არის. რავაჩილიან დედასავით გამოვედი გარეთ. მივდივართ მოლის ექიმთან, ნელა მოლი. ჭისწამალის ძალევა უწა. და უნდა წამოვიღოთ და რა კარგია რომ ვიზიტის დანიშვნა არ გვიწევს და რიქშიც დაუუცებ მივალთ, ვეტყვით რა გვინდა და წამოვართ. ხა ევე? ამე პოდომოლი. ეკუნა. ვინარ ეკუნა და? ა მაგნიტაკი გახელში. მაგნიტივით მისაკრავი უფრო სწორედ. ავეჯო. დილით ყავა რო ვიყიდეთ და იქ რა მოკეცი ხა? ყველას კაცნას უგზანი, როგორი თვილი გოგო ხარ შენ? ძალიან თვილი გოგო ხარ. რო იღვიძებ სულითხოს მამას. ბაბა, ბაბა მინდა ძახის. ან ბაბასთან. და მე რო ვნები მუშაობს, მე უკვე ჩერდება. ისე დავიღალე ხო ლაპარაკის თავიც. აღარა მოგს უკვე. რომ მოვედით სახლში, მოლი ხო გავასეინეთ თან ექიმთან ვიყავით, რომ წამალი წამოგვეყო და გავიარეთ ქართულ საცხობში და იქ ნაბეღლავი ჰქონდათ და შევიძინე რაღაც გაზიანი მინდოდა რაღაც ნაბეღლავის ან ბორჯომის მაგვარად და ვისიამოვნე ერთ სიტყვით ნაბეღლავით. ვითამაშეთ ევესთან ერთად, სხვა შეერს პირადშიც მომწერეს და კომენტარებით დატოვეს, რომ ძალიან აინტერესებს თუ რა აქტივობებს ვაკეთებთ ევესთან ერთად, რა თამაშებს თამაშობთ და
ვეცადე თელი, ესე იგი, ეს დღეები ვცდილობდი, რომ გადამეღო, როდესაც ევესთან ერთად ვთამაშობდა აი რაღაცას, რომ ვაკეთე, რომ ჩარდავდა. ყურადღება გადააქვს კამერაზე, აღარ უნდა საერთოდ რო გააკეთოს რაიმე და ვერ მოვახერხე ვერანაირად. ერთადერთი ვიდეოს გადაღება მოვახერხე, ერთ-ერთი, ესე იგი, აქტივობა გავაკეთეთ, ესე ვთქვათ და ეხლავე ჩავამატებ და ნახავთ. აი, ერთ-ერთი აქტივობა, რასაც ეველინასთან ერთად გავაკეთებთ ეხა და გავერთობით და ვერითმენს უკვე. დაგვჭირდება ფლომასტერები, თეფშით წყალი და ბამბის დისკები. და რა უნდა ვქნათ ეხა, ევე? ბამბის დისკები გავაფერადოთ? ოკეი. ოკეი, ეხა დაუსმევთ წერტილებს და შემდეგ ნახავთ თუ როგორი საოცრება მოხდება. აი, ეხა ეველინა აფერადებს ჩვენს ბამბის დისკებს, ხო? და მე გააკეთებ საოცრებას. ჯადოქრობას, ჰა? ევე. აბა ჩადე ეხა თეფში ბამბა, მიდი. ბამბა. ხო, ბამბის დისკი უბრალოდ. მიდი ჩადე. მიდი. თვითონ. ხო, შენ თვითონ ჩადე. აი, ეგ გაფერადებული. შემდეგ კიდე გავაფერადოთ. გენანება? ლამაზი ფერებია? ხო, დახატე, ხო, შენ გააფერად. მიდი ჩადე წყალი. ხო, წყალი. ნერო, ნე. წყალი არის. აბა ვაჩვენოთ სხვას, როგორი ჯადოსნური ფერები ექნება. მიდი ჩადე. ხო, ჩადე. მიდი. ოკეი. სა. ჩადე, მიდი. მიდი. მიდი აბა ჩადე. ჩადე პირდაპირ. ო, რა მაგარი ფერებია. ჰელე. რა ლამაზი ფერები. ხელები არ ჩადოდე? ეს ფერები ნახეთ, ეხა ნახე რა ლამაზი ფერებია. მეორესაც ჩადებ? ჩადე. ყაჩაღდე! დედა, როგორი ლამაზი ფერები გამოვიდა. მოგეწონა, დედი? ნელა, ფრთხილა. ლამაზი ფერებია? ოპს, შიგნით. როგორი ფერადფერადია, რა? ნერო. წყალი, ხო, გაფერადდა. ნერო. გაფერადდა, ხო, წყალი? ვაუ, და ესეთ ბევრ ბამბის დისკებს ვაკეთებთ ხოლმე ესე და დებთ სუფთა წყალში მე, ანუ ერთს რო ჩავაგდებთ მე. ახალი გავაკეთოთ? ვაუ, მე ახალ წყალს ვასხამთ თეფშზე და თავიდან ესე ვიდრე არ მობეზრდება ესეთ ფერად-ფერად წყალს ვაკეთებთ ხოლმე. ო, ვაუ. ჰა, თან ითვლი ხო, რამდენი წერტილი აქვს მან გაკეთებული? სამი. ვე? დაკისრე და ხელი. ვაუ! ესეც ასე. ასე ეველინას ერთ-ერთი უსაყვარლესი აქტივობა არის ესე ფქვილთან და ცომთან ერთად თამაში. თუ ვინმეს გააქვთ ნერვები იმის, რომ ბავშვი დასვრის სამზარეულოს, დაისრება თვითონ, იქნება მთლიანად ფქვილიანი, შესანიშნავი გასართობია, დაახლოებით ერთი 9 საათზე მეტი შეუძლია ესე ევეს რომ იყოს ითამაშოს უსასრულოდ. მე მგონია თან ეცნობა ფქვილის და ცომის სტრუქტურას, ხო დე? თან ხელები დახატული აქვს პასტით. ყოჩა, გასაბრწყელებელი ხო არ გინდა რომ მოგცე? მთელი სერიოზულობით. ცომი. რა არის დედი? ცომი არის, ხო? ყოჩა ხდე, ყოჩა. რა უნდა გააკეთო? პიცას აკეთებ? ა? რა უნდა გააკეთო დე? ვერ გადაწყვიტე ჯერ? კარგი, მაშინ მე მითხარი. მე მგონი კარგი გამოვიდა. სხვა რაც გავაკეთეთ იმ დღეს სამწუხაროდ მეტის გადაღება ვერ მოახერხეთ. დღესაც საკმაოდ კარგი აქტივობები გავაკეთეთ და
საკმაოდ კარგად გავერთეთ და ერთი ხუთ ჯერ თუ ექვს ჯერ ვცადე კამერის ჩართვა და როგორც კი ვრთავდი ეგრევე დგებოდა და მიდიოდა და პირობას გაძლევთ იქნებ როგორმე გადავუღო და მე ბოლო-ბოლო თუ ვეღარ გადავუღებ მე გაჩვენებთ თუ რა სახელდახელო სათამაშოებს ვაკეთებ და როგორ ვერთობით და სხვადასხვა საყოფა ცხოვრება ნივთებს, ესე ვთქვა და გამოყენებულ ნივთებს თუ როგორ ვიყენებთ მე ჩვენ თამაშის დროს, ისე მე თვითონ აგიხსნით თუ ევეს ვერ გადავუღებ თამაშის პროცესში. იმიტომ რომ ძალიან რთული აღმოჩნდა. ცადე, როგორ არ მინდოდა რომ მეცადა, მაგრამ ძალიან რთული აღმოჩნდა ევეს, ესე როგინდა, აი სპეციალურად როგინდა რომ გადავუღო, აი მაშინ ვერ ახერხებ. ერთი სიტყვით და ორი გაგებით ზურას ველაპარაკე უკვე გზაში არის. ეველინა ღუღუნებს იქეთ და მოლი დარბის წინ და უკან ვერისვენებს ერთ ადგილზე. გრძნობს მე მგონი ზურა რომ მოვამალე და ემზადება ემოციებით რომ შეხვდეს და ცოტა სამზარეულოს მივალაგებ ახლა ეველიკუნა რომ ივახშმა მე ვაბანავეთ მები გაუშვე ის და დარჩა ყველაფერი დასალაგებელი და ახლა წყნარად ავდგები დავალაგებ ზურას მოსვლამდე. და მე ზურაც მოვა, ალბათ ივახშმებს, არ ვიცი ნაჭემი აქვს თუ არა, არ მიკი. გავატარეთ დღევანდელი დღე. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დაგემშვიდობებით ახლა და შევხვდებით რა თქმა უნდა მომავალ ბლოგში. დროებით.